Businessis hardajeris parglebshi dges or kompanias mienicha autorizebuli ekonomikuri operatoris statusi. Aghsanishnavia rom am kompaniema tsarmatebis mirtseva shezles tslebis ganmolobashi mopovebuli dobit da pasukhisqeblobis magali standardi. Akhali statusi kompaniebs akhal gamartivebul shesatsleblobas tavazobs da praktikulat isini gadadian shemusevlebis samsakhurtan upro partnerul formatshi. Tulirom autorizebuli ekonomikuri operatori statusi ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია და ხელს შეუწყობს ბიზნესთან კიდევ უფრო ეფექტურ თანამშრომლობას და ვიმედოვნებ რომ კიდევ მეტი კომპანია შეძლებს აღნიშნული სტატუსის მოპოვებას. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის რომ ამ სერტიფიკატის მიღებით კომპანია ზოგადად ღებულობს ეგეთ აი შეიძლება გაიგივდეს ხარისხის სერტიფიკატთან რაც ხას უსვამს იმას რომ კომპანია მუშაობს სწორად საბაჟო პროცედურები აქვს სწორი ფინანსურად მყარი კომპანიაა და ჩვენი მომავალი პარტნიორებისთვის თუნდაც ევროპაში ეს არის ერთგვარი კიდევ დამამტკიცებელი საბუთი იმისა რომ სწორ კომპანიას იმუშავებიან ჩვენ კომპანიას გადმოიცა ავტორიზებული ეკონომიკური საქმიანობა და სტატუსი და ამ სტატუსის დახმარებით ჩვენ შევძლებთ მწოდების ჯაჭვის გაუმჯობესებას, დროის შემცირებას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ჩვენ ვაწარმოებთ საკვები პროდუქციის იმპორტს და ვინაიდან მალფუჭებადია, ამიტომ ეს სტატუსი გვეხმარება ოპერაციები გავამარტივოთ და მიწოდება განვახორციელოთ მოკლე დროში.